მიდი მოვდივარ, წადი მოგყვები, შენ მელოდები, მე კი მოვდივარ. ნუ თუ მელოდები არა გრცხვენია, შენ მოგენატრები, მე კი ალბათ არა. შენს ცხოვრებაში სიკეთეს გისურვებ, ღმერთმა ბედნიერ გზაზე გატაროს. წლები გავა და შეგიყვარდება და ეს გახდება დედა-შვილები. ნუ თუ ადეს მე ჩემზე იფიქრე, მაშინაც როცა გვერქვა მეგობრები. ნუ თუ მეგობრობის ფასი არ იცოდი, აბა რად დამტოვე ასე უბედური. ჩემი დღეები დათვლილი არის, მე უშენობითო ვეღარ ვიცოცხლებ. წუთები გადის, მე გავთხოვდები, შენ კი ოდესმე დაოჯახდები. ნუ თუ არ გეყო შენ რაც მაწამე, მასხრად ამიგდე და მიმატოვე. ალბათ მაშინაც შენ დამცინოდი, როცა სხვა ქალთან ალერს უტკუდებოდი. გინდოდა ჩემზე დამორჩილება, მასხრად აგდება და მიტოვება. და როცა მიხვდი რომ არ გამოგდიოდა, მასთან წახვედი ვინც გემორჩილებოდა. შენ ასე იარე მთელი ცხოვრება, ხან ერთთან ერთობოდი და ხან მეორესთან. შენი თვალები ყველას აჯადოებდი, მე კი შენი ტანჯ უტკუდებოდი. ერთ დღეს გათენდა და თვალი გაახილე, მიხვდი ოდესმე შენი ვიქნებოდი. და როცა ძებნა ჩემი შენ გადაწყვიტე, მიხვდი რომ ალბათ დედა ვიქნებოდი. ბოლო წუთი მეც არა კარგავდი გჯერო და ოდესმე გელოდებოდი. შენ ჩემთან მოხველი და დააკაკუნე, კარი გაგიღო ჩემმა მეუღლემ. თვალსრემლიანი წახვედი უკან, ისე რომ სიტყვას არ გითქვამს რამე. ერთ დროს როდესაც ჩამოვდიოდი კებესთან გნახე ატირებული. შენ თავი დახარე თითქოს უცხო ვიყავ, არ დამანახეს შენი ცრემლები. შემდეგ კი გაისმა ხმა პაწაწინო სადახარ, დედა სადახარ აქ მოდი მალე. წამში დატოვე შენი ადგილი, სად წახვალ თვალი ვერსად მოგკალი. იმ წუთის მერე მე შენ აღარსად არ გამოჩნილხარ, სად წახვალ ნეტა. შემდეგ დავიწყე მე მუშაობა პოლიციაში შეფის ადგილას. გამოძახება მოქონდა ერთ დღისით, მივდევდი ერთ მკვლელს გაღატაკებულს. როცა ალყაში მოექცა იგი, მე მას ვუბრძანე დამორჩილება, მანაც ხელები აწია მაღლა და გამოვიდა უმალვე გარეთ. რომ დავინახე უცებ გავშეშდი, თითქოს გავიყინე ცივი ყინულივით მთელი ტკივილი ყელზე მომაწვა და გადავწყვიტე დაჭერა შენი. შენ მოგისაჯეს მთელი ცხოვრება საკანში ჩაქსვეს და ვერ გაუძელი, მოგვიანებით ჩემზე გავიგე თავი მოუკლი არ ვიცი რატო. ბოლოს კი შენი წერილი გადმომცეს, ეწერა ძლიერი სასტიკი სიტყვები იმ ბავშვს გაუფრთხილდი, რომელიც ეხლა გყავს და არ მოაკლო სითბო და ალერსი. ეს ბავშვი ალბათ ჩემი ქმრის გეგონა და ამიტომაც დატოვე წერილი, მაგრამ როდესაც დაგასაფლავ ეს ბავშვმა მოგაყარა მიწის ნაწილი. მშვიდად განისვენე შენ მაგ საფლავში ბავშვზე ნუ ღელავს სულ კარგს ვუყვები, ოხ რომ იცოდე როგორ საოცრად გაქვს შენი პატარა სახელადე იზი. მე სულ მეყვარები თუნდ ერთად არ ვიყოთ და გვაშორებდეს წუთი სოფელი. მე შენ მიყვარხარ ჩემო სიცოცხლე და მეყვარები მთელი სიცოცხლე..